მოცემული გვაქვს განტოლება შემდეგნაირი: 5ჯერ მოდულში x + 3, 5ჯერ მოდულში x + 3, ამას გამოკლებული 3 უდრის 7. ცოტა შემაშინებელი კი გამოიყურება, მაგრამ არც ისე შემაშინებელი არის სიმდულეში, უბრალოდ მოდულიანი ნაწილი დავტოვოთ ერთ მხარეს, დანარჩენი რიცხვები გადავყაროთ განტოლების მეორე მხარეს. ჯერ ამას მივხედოთ და შემდეგ გავაგრძელოთ ამოხსნა. ესე იგი, ამ ნაწილის იზოლირება გვინდა. ესე იგი, გადმოწეროთ იგივენაირად ყველაფერი, ოღონდ ჯერ მოდი 3 მოვიშოროთ. ამისთვის ორივე მხარეს 3 დავუმატოთ. -3 გვაქვს და რომ მოვიშოროთ, დავუმატოთ ორივე მხარეს 3-იანი. მარცხენა მხარეს +3, მარჯვენა მხარესაც +3. მოდი ისე ვარდისფრად დავწერ. ესე იგი, გვექნება შედეგად რა. მარცხენა მხარეს გვექნება 5ჯერ მოდულში x +3, ანუ ეს არ შეცვლილა ცხადია. შემდეგ -3 უბრალოდ წაიშალა 3-ის გამო. ამიტომ აღარაფერს აღარ წერთ აქ და ეს უდრის 7 +3-ს, რაც 10-ის ტოლი. ესე იგი, 5ჯერ x +3 მოდულში უდრის 10-ს. კარგი, ახლა 5ჯერ, უფრო სწორედ x +3-ის იზოლირება გვინდა მოდულიანი გამოსახულების, ამიტომ მოდი ორივე მხარე 5-ზე გავყოთ. გავყოთ ორივე მხარე 5-ზე, ამას, ну, ვიცით უკვე რისთვისაც ვაკეთებთ, 5-იანები შეგვაკვეცება მარცხენა მხარეს. ესენი გაბათილდება. დაგვრჩება რა? დაგვრჩება x +3 მარცხენა მხარეს. ესე იგი, ეს უდრის 2-ს მარჯვნივ და გამოგვივარო x +3 მარცხნივ უდრის 2-ს. x +3 ტოლია 2-ის. კარგი. ესე იგი, საკმაოდ გამარტივდა ახლა განტოლება, როგორც ხედავთ, და ახლა უბრალოდ უნდა დავფიქრდეთ იმაზე, თუ რაღაც მოდული თუ არის 2, რას უდრის ეს რაღაცა. გვაქვს x +3 მისი მოდული და ეს უდრის 2-ს. რომელია ის ორი რიცხვი, რომლის მოდულიც გვაძლევს 2-ს? მოდი ახლა აქეთ დავწეროთ ესეთი რამ. ვიცით, რომ 2-ის მოდული უდრის 2-ს. ანუ ეს რაღაც შეიძლება იყოს 2-ის ტოლი. ანუ x +3 შეიძლება უდრიდეს 2-ს. და თუ x +3 2-ია, მაშინ მისი მოდულიც 2-ის ტოლი იქნება, ცხადია, მარტივი ლოგიკა. მაგრამ შეიძლება, რომ -2-ის მოდული ავიღოთ და ესეც იყოს 2-ის ტოლი. ანუ ორი ვარიანტი გვაქვს: 2 და -2. ესე იგი, გამოდის, რომ x +3 შეიძლება უდრიდეს -2-საც. რადგან, ну, x +3 გვაძლევს ამის საშუალებასაც, იმიტომ რომ x-ი ცვლადია, ხო? ესე იგი, ერთი ვარიანტია, რომ x +3 უდრის 2-ს, მეორე ვარიანტია, რომ x +3 უდრის -2-ს. სწორედ ამიტომ ღირს ხოლმე დაფიქრება, რომ არ გამოგვიპაროს სხვა ვარიანტებიც. სხვანაირად რომ მივუდგეთ, მოდული ნიშნავს 0-დან მანძილს, არა? რა მანძილი არის 0-მდე, რაღაც რიცხვიდან. მოდი ავაგოთ რიცხვი წრფე, მოვნიშნოთ z 0 და რა გვინდა ახლა აქ? რასაც არ უნდა უდრიდეს მოდულში მყოფი სიდიდე, ვიცით, რომ მისგან 0-მდე მანძილი არის 2-ის ტოლი. რა რიცხვები არის 0-დან დაშორებული 2-ით? +2, +2 2-ით არის დაშორებული 0-დან და -2-ით 2-ით არის დაშორებული 0-დან. ესე იგი, ეს სიდიდე, რაც არის მოდულში, ან იქნება დადებითი, ან უარყოფითი 2. ორივე შემთხვევაში ვიღებთ 2-ს. ანუ -2-ის მოდულის და +2-ის მოდულის ადგილ უდრის 2-ს, ორივე ვარიანტი უნდა განვიხილოთ. კარგი, ორივე მხარეს მოდი გამოვაკლოთ 3. ორივე მხარეს გამოვაკლოთ 3. -3 აქ და -3 აქ. გვექნება რომ x-ი, ну, x-ი -3 და +3 გაბათილდა. x-ი უდრის რას? 2-ს -3-ს. 2-ს -3 არის -1-ის ტოლი. ესე იგი, ერთი ვარიანტი რომ x-ი ტოლი იყოს -1-ის. თუ x-ია -1, მაშინ დაკმაყოფილდება განტოლება. ახლა მეორე ამონახსნი ვნახოთ. აქაც 3 გამოვაკლოთ ორივე მხარეს. დავწეროთ -3 მარცხნივ და -3 მარჯვნივ. მარცხნივ დაგვრჩება მხოლოდ x-ი, ხოლო მარჯვნივ -2-ს -3, ანუ -5. ესე იგი, ეს არის ჩვენი მეორე ამონახსნი. და მოდი ახლა ავდგეთ და ორივე ამონახსნი შევამოწმოთ. ერთი ვარიანტი -1, მეორე არის -5. თუ x-ი არის -1, მაშინ რას უდრის ეს განტოლება? რას უდრის განტოლება ცუდინა თქვამია, რას უდრის მარცხენა გამოსახულება, უდრის თუ არა 7-ს? 5-ჯერ -1 +3-ის მოდული, ამას -3. ხა, ეს რა არის? -1 +3 რას მოგცემს? უნდა მოგცეს ამ ყველაფერმა 7, ხო? ნახოთ, მოგცემს თუ არა ეს 7-ს. 5-ჯერ -1 +3 რის ტოლი იქნება. -1 +3 2-ია, მისი მოდულიც 2-ია. ამიტომ იქნება რა? 10 -3. 10 -3. 5-ჯერ 2 არის 10. ესე იგი, 10 -3. Ну, ალბათ ხვდებით, მოდულში 2-იანი და 2-იანი ერთი და იგივე. 5-ჯერ 2 -3 არის 10 -3, ანუ 7. ესე იგი, ეს ნამდვილად არის სწორი ამონახსნი. ახლა მოდი მეორე შევამოწმოთ, მეორე ვარიანტი. x-ი არის -5. თავისუფალი ადგილი აღარ დარჩა, ამიტომ რომ რამე წავშლიან, ცოტა ჩავწექვევით. x-ი უდრის -5. 5-ჯერ მოდულში, კერძო 5-ჯერ მოდულში -5 +3,
ამას მინუს 3 უნდა უდრიდეს 7-ს. ესე იგი 5-ს ვამრავლებთ მინუს 5 პლუს 3-ზე. ეს არის მინუს 2, ხომ? 5-ჯერ მინუს 2 არის მინუს 10. უბრალოდ არა, შემიშალა. 5-ჯერ მინუს 2 გვაქვს ოღონდ მოდულში. აი, შეცდომა კიდე რა უნდა უშვი. ესე იგი გვაქვს 5-ჯერ 2, იმიტომ რომ მინუს 2-ის მოდული არის 2. ანუ 5-ჯერ 2-ს მინუს 3 გვაქვს. და ისევ 10-ს მინუს 3, ანუ 7. აი, კიდე რა შეცდომა დაუშვი. ესე იგი შენიშნავდით, რომ მეორე შემთხვევაში მოდულში მყოფი სიდიდე იყო მინუს 2. სწორედ ეს იყო კიდე რა ჩემი შეცდომის ასე ვთქვათ, წყარო თუ მიზეზი. მაგრამ ჩვენ მოდული ავიღეთ. ესე იგი ეს არის ის სიტუაცია, როცა დაუშვით, რომ მოდულში მყოფი სიდიდე იყო მინუს 2. პირველ შემთხვევაში, მეორე შემთხვევაში. კარგი, მოდი ამ ამონახსნები ახლა რიცხვით წრფეზეც გამოვსახოთ. ახალ რიცხვით წრფეს ავაგებ ამისთვის, ახალ რიცხვით ღერძს. როგორც ხედავთ, ორივე პასუხი არის ნაკლები 0-ზე, ამიტომ 0 ცოტა მარჯვნივ ავიღოთ. და 1 იყოს ეს, 2 ეს, და მარცხნივ მინუს 1, მინუს 2, მინუს 3, მინუს 4, მინუს 5 და მინუს 6-ით. ჩვენი ამონახსნები არის რა? x-ი უდრის მინუს 1-ს, აღნიშნოთ, ეს არის x-ი უდრის მინუს 1-ს და x-ი უდრის მინუს 5-ს. მინუს 5 უფრო მარცხნივ. იმედია გასაგები არის ეს ვიდეო და იმედია ყველაფერი მარტივად აღხსენეთ.